ბატონებო და ქალბატონებო, როგორც ხედავთ და უბრალოდ როგორც გესმით რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ, ჩვენთან სტუმრად არის მართლა ლეგენდარული ქალბატონი, ქალბატონი რომელმაც მართლა უზარმაზარი საქმე გააკეთა ქართულ შოუ ბიზნესში და ფაქტურად ბევრ ახალგაზრდა ადამიანს ტრამპლინი მისცა იმისათვის, რომ ამ ჩვენს შოუ ბიზნესის პატარ-პატარა აი ესეთ ნამცეცებს და ესე იგი დაპყრობით თავისი ხმით და თავისი გულით წინ წასულიყვნენ. ბატონებო და ქალბატონებო, პატივია ჩემთვის წარგიდგინოთ ულამაზესი მანანა თოდაძე. როგორ ახართ ქალბატონო? მოგესალმებით. თავად დღეს ვიცი რომ გაიღვიძებდა, ჯამრთელი ხარ და ცოცხალი ხარ, ეგ არის ყველაზე სასიხარულო. კი ბატონო. ყველას გიზურვებთ ჯამრთელობას და კარგად ყოფნას. და მშვიდობას. მშვიდობა ერთ თავისთავად, რა თქმა უნდა. კი ბატონო, მე ძალიან მინდოდა ორშაბათს მოსულიყავით, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. მე ვიცი რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი გაქვთ და მე ბედნიერი ვარ რომ დღესაც კი მანანა თოდაძე აქტუალურია. ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული მანანა თოდაძე ფანტასტიკურად გამოიყურება და აქტუალურია. აი როგორ ახერხებთ ამას? არ ვიცი. ალბათ იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია, ძალიან მიყვარს ადამიანები პირველ რიგში. ძალიან იცი, არასოდეს შურის გრძნობა არ მქონია. სუ მიხარია ყველაფერი, მიხარია რომ დილათენდება, მიხარია რომ მზეა მოდის, მიხარია რომ ჩემს გარშემო ყველა კარგად და ჯანმრთელად არის და ალბათ ეს მაძლევს დიდ სტიმულს იმისთვის რომ ვიყო კარგად. ახლა მართალია, ახლა გარშემო რაც ხდება, ეს ყველასთვის ძალიან სამწუხარო მომენტებია, მაგრამ რას იზავ, ცხოვრება გრძელდება და ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა უნდა ვიზრუნოთ საკუთარ ჯანმრთელობაზე, საკუთარ კეთილდღეობაზე და საკუთარ, რა ვიცი, სიცოცხლეზე ალბათ, მე ესე ვფიქრობ. კი ბატონო. Ну, да, გრძელდება ცხოვრება და უნდა ვიცხოვროთ უბრალოდ. სხვა უფლება არ აქვს ჩვენ, რომ ხელები ჩამოვყაროთ და არაფერი არ გავაკეთოთ. მე მგონი ეს სწორი არ იქნება. მე ვფიქრობ, რომ ყველამ ჩვენი საქმე უნდა გავაგრძელოთ, საქმიანობა უნდა გავაგრძელოთ. ძირითადად საქმიანობა მაინც სიყვარულია ალბათ ერთმანეთს და ძირითადად საქმიანობა ნამდვილად სიყვარულია, იმიტომ რომ ქუჩაშიც კი რომ გამოვდივარ, ყველა მიყვარს მე გარშემო, ვინც ყველა ადამიანი მიყვარს აბსოლუტურად და მინდა რომ ყველა ძალიან კარგად და ბედნიერად იყოს. ამდენი ხნის განმავლობაში, ნუ საქართველოსდან წასულ მანანა თოდაძეს, სადაც კი წასულა და სადაც კი უმღერია, სადაც კი მისი ხმის თვალის და გულის ხივი მისულა ხალხამდე, ყოველთვის აი ესე თავდახრით და დიდი სიყვარულით ხვდებიან. ეს ალბათ შინაგანი ბუნების ბრალია და იმ საქმის ერთგულების, რომელსაც ემსახურებით ამდენი ხნის განმავლობაში. ძნელი ია მისი გაკეთება, აი ძნელი იყო ამ გზის გავლა. საერთოდ ძალიან რთული გზა ეს, საერთოდ ძალიან რთული გზა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ რამდენჯერმე მქონია რა თქმა უნდა დავცემულ, მაგრამ ამდგარ ვარ, გამიგრძელებია გზა, მაგრამ მე მთავარი ის არის ლაშა, რომ მე არასოდეს არ ბრაზდები არავიზე, თუ რამე მემართება ცხოვრებაში, მხოლოდ საკუთარ თავში ვხედავ დანაშაულს, ვეძებ რაში დაუშვი, მე შეცდომ რომ დაუშვათ ვიღაცა ესე მომექცა და საკუთარ თავში მე არასოდეს არ ვადანაშაულებ არავის, არასოდეს. ერთადერთს მივხვდი იმას, რომ რაც არ უნდა მოხდეს ჩემს ცხოვრებაში, მე ჩემი საქმიანობა უნდა გავაგრძელო. არც უნდა გაუბრაზდე, არც უნდა მეწყინოს. უფალი დიდია, უფალი ყოველთვის, რა ვიცი, მეხმარება, მე ვგრძნობ მის დახმარებას ყოველთვის და ყოველთვის ვაგრძელებ ჩემს გზას. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი და მძიმე პერიოდები მქონდა, გადავიტანე მძიმე პერიოდები, მაგრამ ამან მე ვერ შემაჩერა და უფალმა დიდი ძალა მომცა, რომ მე გამეგრძელებინა ჩემი შემოქმედებითი გზა და საერთოდ ცხოვრება. ალბათ ხალხის სიყვარული ზუსტად ამიტომ არ განელებულა ამდენი ხნის განმავლობაში. ეს არის საოცრება, ეს არის სამყაროსგან უდიდესი საჩუქარი, რომ ადამიანებს უყვარხარ, პატივს გცემს და თაყვანისმცემლები გყავს ამდენი უამრავი. მე ბედნიერი ვარ. მე ალბათ უფალმა ეს მისია დამაკისრა დედამიწაზე. ყველა ადამიანს აქვს თავისი მისია, რისთვის მოვდივართ ამ ქვეყანაზე. მე მაკისრია მისია, რომ აი სამწუთიანი სიმღერაში, ოთხწუთიან სიმღერაში ჩემი საყვარელი, უსაყვარლესი მსმენელი გადავიყვანო მუსიკის სამყაროში და დავავიწყო ის 3-4 წუთი საერთოდ თუ გარშემო რამე ცუდი ხდება.
ეს არის ჩემი მისია და მე ამას ძალიან დიდი სიყვარულით ვაკეთებ და დიდი მონდომებით და რა ვიცი, მინდა რომ აი ეს ჩემი შინაგანი ბუნება დაინახოს მსმენელმა, მოისმინოს, დაინახოს მაყურებელმა და მოისმინოს მსმენელმა და აი ამაშია ზუსტად ის ძალა, რაც მე მაძლიერებს. და რაც მე მაძლევს დიდ იმედს მომავალშიც. რაც კი ივერიას პროექტები გაუკეთებია, ნუ ივერია თვითონ ბატონ ჯემალ ბაღაშვილის პროექტი იყო, მე ესე მახსოვს, მაგრამ ბუთხუს ბასილაია, ნუ ჩვენთვის, ჩემთვის, ჩემი თაობისთვის და ჩემზე უფროსი თაობისთვის, აი როგორც ქართული მუსიკის ერთ-ერთი ღმერთი ისე იყო. აი ესე ავგაროზად ყავდით მთელი ცხოვრება. აი ამ პროექტს მთლიანად ივერიას. აი რამდენად ძნელი იყო ამდენი საქმის ერთად კეთება. ამ პროექტებში პირველობა მეორე გარეთ გამოდიოდით, უფრო მეტი სიმღერები მოდიოდა პროექტების გარეთაც. ამას როგორ უმკლავდებოდით მარტო ერთი ანგელოზივით ქალი და რა ვიცი, სხვათაშორის ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე არ გავჩერდე, მე უნდა სულ ეხლაც არ ჩერდები ლაშა და მითუმეტეს იმ პერიოდში ახალგაზრდა რო ხარ, რაღაცა სტიმული გაქვს, ძალიან დიდი როგორი აჟიოტაჟი იყო, როგორი სიყვარული იყო ხალხისადმი, დღეში 3-4 სპექტაკლი ზოგჯერ და აი ამ მუშაობაში ჯერთი ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ეს იყო ვარსკვლავების ანსამბლი, მე სულ ვამბობ ამას და არ დავიღლები ამის ლაპარაკით, ყველა მომღერალი 13 წევრი ვიყავით თავიდან, ხო 13, რომ მივედი ანსამბლი ვერიაში, მაშინ 13 წევრი ვიყავით და ყველა ვითავსებდით აბსოლუტურად რამოდენიმე როლს და სიმღერებს და რა ვიცი, და იყო ერთი ოჯახი, თანადგომა, სიყვარული, კოლეგიალობა და გამტანიანობა, ეგ იყო ყველაზე მთავარი მამოძრავებელი ძალა ანსამბლ ივერიის, რაც ესე იგი ეს ყველაფერი მაინც მოდიოდა ბუთხუს ბასილაიასგან და ჯემალი ბაღაშვილისგან, იმიტომ რომ ეგენი იყვნენ ჩვენი ხელმძღვანელები და მათგან მოდიოდა აი ეს დიდი სიყვარული, შემართება და კეთილდღეობა, რაც ჩვენთან სუფევდა. აუცილებლად უნდა გკითხოთ ხმაზე, იმიტომ რომ მეც ნუ ბედნიერი ვარ, რომ მეც ხმა მაქვს, მაგრამ ამდენი ხნის განმავლობაში ძალიან ლამაზი ხმა გაქვს ლაშა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ამდენი ხნის განმავლობაში ხმას არაფერი არ შეტყვია. ახლა შეიძლება რომ რაღაცა ხმა დაიღალოს, ან რაღაც რას აკეთებთ ამისთვის, ძალიან საინტერესოა. იცი რას ვაკეთებ ლაშა, ეხლა შენ კლასიკასაც შესანიშნავად მღერი ხარ და არაჩვეულებრივი ტემბრი და არაჩვეულებრივი ხმა გაქვს და შენ გამიგებ ამას და მე ვფიქრობ რომ ბევრი ადამიანიც გაიგებს იმას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად სიმღერა, რო არ დააწვეს ყელს არასწორი ბგერა და ხმა არ დაკარგო. თუ სწორად მღერი ხარ და სწორ ბგერებს წარმოთქვავს, შეიძლება სიცოცხლის ბოლომდე ღმერთმა დიდხანს გვაცოცხლოს ყველა, გქონდეს ყოველთვის ხმა ფორმაში. პლუს მაგას მე ძალიან დიდი აი ძალიან მიშველა, მე კონსერვატორია პლუს ყველაფერთან, ხო? ვისი კლასი? დიზი ხელაშვილი. დიზი ხელაშვილის კლასში ვიყავი და აი მაგანაც ძალიან, ხომ გეუბნებით, მე საკუთარ თავზე ძალიან ბევრს მუშაობდი, მუშაობ და ვიმუშავებ კიდეც მომავალში, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს საკუთარ თავს გაუწიო კრიტიკა ყოველ ბგერას. გაგიკვირდება და გადაცემები, როცა ჩაწერა მიდის ჩემი გადაცემები, ან მღერი ვარ, მე თავიდან პირველ პერიოდში სიმღერებს ვერც უყურებ და ვერც უსმენ. იმდენად შიში მაქვს რაღაცა, რომ იქნება არასწორად რაღაცა გავაკეთე. დღემდე ვარ საშინლად კრიტიკული საკუთარ თავის მიმართ. ეს ალბათ ცუდია ზოგ შემთხვევაში, მაგრამ მე ფიქრობ, რომ სწორია. თუ შენ არ გააკონტროლე შენი ნამღერი, შენი მოქმედება, შენი გამოსვლა, ეს არ იქნება მაშინ სწორი და მაყურებელიც ვერ მიგიღებს ისე, როგორც საჭიროა. ჩვენი გადაცემა ზუსტად ამით არის ღირს შესანიშნავად, აღირს აღსანიშნავად, რომ ჩვენთან ყოველგვარი ეფექტის გარეშე ცოცხლად მღერიან არტისტები. მინდა თქვენ გთხოვოთ, თუ შეიძლება
რამოდენიმე სიმღერა მინდა დაგეთხო, მაგრამ ფაქტურად ჩვენ მთელი ეთერი არ გვეყოფა ამისთვის, მაგრამ მაინც მე მინდა რომ ახალი ვერსია ტანგოსი შეგვისრულოთ თუ შეიძლება, რა თქმა უნდა, და ყველაზე მთავარი პრემიერა ამ ახალი ვერსიის ცოცხალი შესრულებაა და ნუ ამაზე მეტი დიდი ბედნიერება არაფერია, რომ სტუდიაში მანანა თოდაძე ცოცხლად იმღერებს ყველანაირი ეფექტის გარეშე. ამაზე დიდი ბედნიერება მათ არის. არა, ჩემთვის ეგ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მე მთელი ცხოვრება 3-3 და 4-4 სპექტალ ცოცხლად მღეროდი და მღერი ვარ დღესაც, როცა საჭიროა, სადაც საჭიროა, იგად ცოცხლად მღერი ვარ. პირიქით კარგია ეს ძალიან. ხო, სანამ იმ სიმღერაზე ვისაუბრებთ, რომელიც ფაქტიურად პრემიერა იქნება ჩვენს ეთერში, მაგრამ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მანამდე, აი ამ სიმღერაზე ვისაუბრეთ. ორი სიტყვა: შენთან ყოფნა, რომელიც თქვენი სიმღერაა. აა, შენთან ყოფნა კეში. და ვიცი რაღაცა რაღაცებს, ნუ ბევრი ლექსი მაქვს დაწერილი, წიგნიც მაქვს გამოშვებული. და ყველაზე სასაცილო ის არის, რომ იგავარაკები მაქვს დაწერილი. ესე იგი, მაჟაყირე მეღომე, ჩემი მეგობრები, რამ დაგაწერინა იგავარაკიო, მაგრამ ეს რაღაცა მაქვს ისეთის. და სხვათაშორის მინდა აქვე აღვნიშნო, რომ აი მიგავარაკის მიხედვით გაკეთდა სცენარი მულტფილმისთვის, გავაკეთე უკვე პორტრელი ომზად არის ყველანაირად და აი ველოდები ერთ სული მაქვს, როდის დაიწყება გადაღებები და როდის დაწყებას. ერთხელ ტყეში. ერთხელ ტყეში. ხო, ესე. და პლუს მაგას კიდევ მაქვს ჩემი მის მიხედვით, ნოველის მიხედვით, სცენარი გავაკეთე სპექტაკლისთვის, რომელიც სულ ახლო მომავალში დაიდგმება. სად? სად და ის მე ადრე ერთი შარშან, სანამ ეს პანდემია და ის სიტუაცია დაიწყებოდა უფრო სწორად, შარშაკი რო 2 წელი გავიდა უკვე. რეჟისორ კიასო ჯობავას ერთად ჰქონდა ჩვენ დასი ახალგაზრდული, ძალიან კარგი. ხო, რა მაგარია. ხო, რამოდენიმე სპექტაკლით ჩატარდა ყველაფერი და მე რე აი ამ არეულობამ ყველაფერმა შეგვაჩერა აბსოლუტურად, მთელი სამყარო გააჩერა პანდემიამ და ეხლა აღვადგინეთ ის ყველაფერი და ცოტა ხნის წინ უკვე იყო ერთის არაჩვეულებრივი ლაშა თაბოკაშვილის პიესის მიხედვით სპექტაკლი. რომელი პიესის? ის მიმინოს მომთვინიერებას. ეგ იყო, ეხლა 4 რიცხვი იქნება და შემდეგ 6 რიცხვიდან ვიწყებთ ახალ ჩემს პიესას. მაგრამ ჯერ სახელსაც არ ვამბობ. ძალიან სასაცილო იქნება. ძალიან სასაცილო იქნება, ძალიან. ჩვენ მე ველოდები პირადად მოსაწოვს, არ ვიცი როგორ რანაირად და მე ბედნიერი ვიქნები. სიტყვას გაძლევ. კი ბატონო, სიმღერა რომელიც აი არ ვიცი, ალბათ ძალიან ძალიან დიდი ხნის არის, მაგრამ ძალიან ბევრი ნახვა აქვს. ვაიმე სიმღერა რომელიც ფარშევანგი. ვაიმე ამ ფარშევანგმა მომკლა ლაშა, მე აღარ შემიძლია. ესე იგი, თავიდან რო ვიმღერე სიმღერა სხვათაშორის, ერთადერთხელ გაჟღერდა ტელევიზიით ეს სიმღერა. და მე დაიდო ალბათ YouTube-ზეც. ნუ თვითონ სიმღერა იდო. მეტი ეგ სიმღერა მე არ მიმღერია არასოდეს. იმ პერიოდში ნუ წამოვიდა ეს შაყირი და მანანამ რა იმღერა ფარშევანგი. მაჟიყირებდა გალიაში და ეს რა მამღერა და ამ დროს გენიალური მორის ფოცხიშვილის ლექსია, ხალხო, გენიალური ლექსი. და მე ეტყობა დრო გავიდა, ტექსტსაც ჩაუკვირდნენ, მაგრამ ყველაზე სასაცილო იცი რა არის, რომ ახალგაზრდობა მაიტაცა უცებ. რა მაგარია. აი ახალგაზრდა თინეიჯერებმა და გაკვირებული ვიყავი, რომ სკოლებში ესე ბანკეტი არ თავდებოდა ისე, რომ ჩემ ფარშევანგი და ეხლა მითუმეტეს აქტუალური გახდა და მიკვირს რატომ? აი ვერ ხვდები ოღონდაც. ხო, ალბათ სახელობითი რო აი ფარშევანგი. აი თვითონ სიტყვა მოწონდა. ვისია ეს სიმღერა? ეს სიმღერა არის ქეთინო შიხაშვილის სიმღერა, მორის ფოცხიშვილის ლექსი. მორის ფოცხიშვილის ლექსი. ძალიან ნიჭიერი ქალბატონი გახლავს ქეთინო. არანჟირება ვისია, ხომ არ გახსოვს? არანჟირება როგორ არ მახსოვს? ეს არის იმ პერიოდში აკეთებდა ბორი შხია. ბორი შხია. ხო, ეს არანჟირებრივი კომპოზიტორი. კი, ფანტასტიკური. სასწაული უნიჭიერესი ადამიანი, მაგაზე უსასრულო შეიძლება ისაუბრო ადამიანმა. მოვისმინოთ ეს სიმღერა და შემდეგ მეორე ლაივისკენ. კი ბატონო, მე რამდენი მოსმენა იქნება, ხომ არ ვიცი. რა 20 სიტყვა, სულ 20 სიტყვა, იმიტომ რომ იმდენი ზღვამასალა მოიტანეთ ჩემთან, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ეს ყველაფერი ჩემთან უნდა გაჟღერდეს და დრო არ მჩება, იმიტომ რომ სხვა გადაცემა იწყება და ლაშა ოპერატორი არ მინდა გამექცეს. იმიტომ რომ რა ვიცი, მართლა ზღვამასალა. აი ამ სიმღერაზე მინდა გკითხოთ. ეს არის დამიბრუნდი. გიგაკუხიანიძის სიმღერა.
ხო? თუ არ ვსდები. რომელი დამიბრუნდი? დამიბრუნდი ხო? აა, ეგ არა, ეს არის რუსა მორჩილაძის სიმღერა. აა, რუსას ბოდიში, ბოდიში. აა, გიგა კუხიანიძის სტუდია წერია აქ, მემაპატიე, ჩემი ბოდიში წერია. ეს არის რუსას სიმღერა. გიგა სტუდიაში ჩაიწერა. კი. 20 წელი ამ სიმღერასთან დაკავშირებით და მე გადავიდეთ პრემიერაზე. ეს იყო ერთი მოკლედ პროექტი შეიძლება რუსა მორჩილაძის მე რამოდენიმე არაჩვეულებრივი სიმღერა მაქვს ჩაწერილი და ეს იყო ერთ-ერთი პირველი სიმღერა. ამ სიმღერაზე კლიპიც გადავიღე, ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ლაშა გიორგი ჩემი ძალიან კარგი მეგობარია. ლაშა გიორგი ხო, იქ ძალიან ხო, თავარავში ხო. რაღაც ძალიან ლამაზი კლიპი გამოვიდა. ძალიან, ძალიან. და დღესაც ისე მსიამოვნებს რო უყურებ ამ სიმღერას და როგორც ახალგაზრდებმაც აიტაცეს და ეხლა ბოლო პერიოდში უფრო აქტუალური გახდა. რა ხდება 905 წელს ვიწერ სიმღერებს და 2022 წელში ხდება. ხდება პოპულარული. ძალიან მიხარია ლაშა. ისეთი ბედნიერი ვარ, ვერ წარმოიდგენ რომ აი ახალგაზრდობამ აიტაცა ჩემი სიმღერები და რაღაცა ძალიან ისეთი პოპულარულები გახდა. კი ბატონო, მე მინდა გითხრათ რომ ერთ-ერთი ყველაზე თუ არა ერთ-ერთი პირველი ყველაზე მოთხოვნადი ხართ ჩვენს ტალღაზე და ეს ბედნიერებაა ჩემთვის და თქვენ ძალიან გული მტკივა ახლა რომ ამბობთ რომ ახალგაზრდებმაც აიტაცა. არა, პირიქით ახალგაზრდები უფრო აქტიურობენ ამ თემასთან დაკავშირებით. აი, მიხარია. ხო, ხო და უფროსთაობას აი ესე ოქროს ავიტყევ ხართ გულში ოღონდ მართლა. ნუ ოქროს ნამდვილად რა უფროსთაობაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი. ისეთი მადლიერი ვარ. აი ქუჩაში რომ ხვდებია უფროსთა მეცინება ხოლმე. ვაი მე ბავშვობაში თქვენ როგორ მიყვარდი და მეთქე საბავშვო ბაღიდან ხო არა. კი ბატონო. ძალიან საყვარლები არიან და მიხარია რომ დღემდე უყვარვარ და ვახსოვარ. ეს ალბათ რა წლების და შრომის ფასად რომელიც მართლა დაუღალავი იყო. სიმღერა რომელიც ფაქტურად პრემიერაც გახლავთ დღეს ჩემო ძვირფასებო სიმღერას ქვია ვისია, ეს არის ახალი ვერსია. ეს არის ძალიან ძველი სიმღერა. ძალიან ძველი. ეს არის ბაბუების და ბებიების დროინდელი მოსმენილი. კი ბატონო. თქვენ ბაბუა და ბებიები არ მოიწოდეთ? საბავშვო ბაღში რო დადიოდით ლაშა? კლადაზე დიბატანაც არა ვარ. აი კაცო, არა, რაღაცა. ვისთან ჩაიწერა ეს სიმღერა? ეს სიმღერა ხა ცირა ბზიშვილთან. ვაი მე ცირას დღეს დაბადების დღეა და მე ველოდები თხოვნებს. თხოვნებს ველოდები რომ ცირა ბზიშვილთან ძალიან მეგობრობ, რაღაცა ძალიან მომწონს ეს პიროვნება, როგორც ადამიანი მე მინდა ეხლა ვისარგებლო ამ შემთხვევით ჩემს უსაყვარლეს ცირას მიულოცო დაბადების დღე. ის არის არაჩვეულებრივი მუსიკოსი, არაჩვეულებრივი პიანისტი, არაჩვეულებრივი ადამიანი და ყველა ძალიან ის არის თავარი ცირა და ძალიან მიყვარს. ძალიან მაგარი. ისე მიყვარს, რომ აი ერთმანეთს რო ხვდებით ხომ აი ჩავეხუტებით, აი ტირილამდე მივდივართ რო გვენატრება ხოლმე ზოგჯერ ერთმანეთი რო არ არის საშუალება რო ხშირად შევხვდეთ. მაგრამ მე ვარ უბედნიერესი ადამიანი რომ ეს პიროვნება გავიცანი, მას ამ სიამოვნებს მუშაობა, არაჩვეულებრივად არაჩვეულებრივი ინტუიცია აქვს და იცის რა გააკეთოს და როდის რა. და აი შესანიშნავი ვერსია გამიკეთე ახლა მე მაგან. აი ამ სიმღერის ვისია, ეს არის ბორიშხიანის სიმღერა, თინა ნაცხიშვილის ლექსი. ვისია, ფანტასტიკური ვერსია გამოვიდა. კი ბატონო, მე ვიცი რომ აი ზღვა რეპერტუარი გაქვთ და ვიცი რომ მოუცლელი ხართ, სულ მუშაობთ, სულ რაღაცის ძიებაში ხართ. მივხედავთ იმისა რომ მანანა თოდაძის სახელი იყო, არის და იქნება აი უზარმაზარ და პავილიონში, რომელსაც ქართული სიმღერის პავილიონი ქვია, მე ესე ვამბობ. მაინც მანანა თოდაძე შრომობს და მუშაობს. ერთ-ერთი ნაშრომი, რომელიც თქვენ ჩვენამდე მოიტანეთ, ეს არის ჩუმად მინატრე. ჩუმად მინატრე კი ეს პროექტიდან არის, საფასო პროექტი იყო, იმედმა პრაიმ შოუმ გააკეთა, შესანიშნავი პროექტი იყო, საფასო არაჩვეულებრივი პროგრამა იყო და ეს იქ მომღერლები ცვლიდით სიმღერებს, ერთმანეთის სიმღერებს და მე ნინი ბადურაშვილის სიმღერა შევასრულე. როგორ მოირგეთ ეს? ნუ რა ვიცი, აი მოვირგე, მე ჩემებურად ავაჟღერე ეს სიმღერა, იმიტომ რომ ზერთი ძალიან მომწონდა, ეს ყოველთვის ნინი არის არაჩვეულებრივი, უნიჭიერესი მომღერალი ჩემი უახლოესი მეგობარი, ძალიან მიყვარს ნინიმე და
რა ვიცი, მე ჩემებურად შევასრულე და მიშველა, რა ვიცი, ლაშა, რომ დიდი სკოლა მაქვს გამოვლილი როკის და ჯაზის. აი რაღაც დაურტყი რაღაცები, ჯაზის, რაღაცა როკის, რაღაცა. ნინი როგორ შეაფასა ეს ყველაფერი? ნინი ძალიან კმაყოფილიყო, რა ვიცი, ყველას მოეწონა და ყველაზე ჩემთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი იცი რა იყო, რომ ახალგაზრდობა მაიტაცა. იცი რამდენი ნახვები აქვს, არ ვიცი, უკვე გადაცილდა 120000. ფარშევაქსაც მოუგო. არა, არა, ფარშევაქს ჯერ ვერავი ვერ დაეცია. ფარშევაქს ვერა, მაგრამ ძალიან სერიოზული ის ნახვები აქვს და რა ვიცი, მოწონება აქვს ძალიან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მობრძანდით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემი თაობიდან, ჩემზე უფროსი თაობიდან გამომდინარე, რომ ამ ხელა საგანძური დაგვიტოვეთ ივერიიდან და დაწყებული მანანა თოდაძის პირად შემოქმედებიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სიტყვები ზედმეტია ამ თემასთან დაკავშირებით და წარმატება მინდა გისურვოთ. კიდევ ერთხელ ეს აპლოდისმენტები თქვენია. უღორმესი მადლობა ყველას. Და ველოდებით ახალ-ახალ ვერსიებს, რომელიც შეპირდით და ახლა უკვე თაკოსთან ეთერში აუცილებლად. კი, აუცილებლად. წარმატებები, წარმატებები და კიდევ ერთხელ წარმატებები. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენს ეთერში ულამაზესი ქალბატონი მარანა თოდაძე იყო. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები და მოუსმინოთ სიმღერა, რომლის პრემიერაც ფაქტურად მე-4 პრემიერა გამოდის ამ ჩვენს ეთერში თქვენი სიმღერების. ჩუმად მინატრე, ჩვენ ვაგრძელებთ ურთიერთობას. მე კი ქალბატონ მარანას დავიმშვიდობებ. გაიხარეთ. ბედნიერად, ბედნიერება ყველას. მადლობთ.